Магасамет катинеш ягатсамани Нико Самбе, мегахлорд Нико Чихладзе, макс пати вицарват гену чеми тана цампонеби, амгадацеми цампонеби, венери Ани Чагунава, Магда Вачеишвили, Анна Асатиани, Елене Парпалиаде, чуени ансам гвирилас брге мама каци солисти, Патони Лука Качарова. Аз ми чуз горит тари стомари. Адамияни ничи, пцхинвале екими, твили сту дзален дзурпаси адамияни, миси сапати о мокалаке, Патони Дато, Саганель Дзимагасал, ми Патон Давид, а та си мадлоба мурджане биствуи да дапа се биствуи. Урва си мадлоба, дрес, винда вкаро, сауке тесо гали моши мовди, фантастиво ситуација, ше ха винц ми уребс, Падас винда утхаро, шури стуали чеги дилет, че вам хедат, имитаро, Шесаниш навіть заумовлені піпкія, та бавшові спіскірювали колективи. Це діді мадлобара вам звіти. Діді мадлоба ткоєн. Чоєні патаре бісот, кот аріян масуле бі тавіянті, олас тавіянті кітхуарі актаб, уамрави кітхуарі актаб, ткоєн тві смотанілі. Та ерті сулі актасе гі сакмазе гада увіднінда. Ме мат даут мопам сайтеру дроста. Чоєні Елене Парпалес, тхо, чоєні шекі тхо, Ми ще ватило тавідан вай чатерин сакс кітхові. Та схвати що десет ма памагла кітхва сабу да ме оре мутхаро мочамо чаргай гостіро. Се гра хацас бимзане. Да. Далем не руто. Далем не руто. А село Елене ес тукеда сот пиро кітхвас.
სხვა ბუნებრივია თქვენი თუ ისე. ნა. როგორი იყავით ცალკეთო წყარი? ფაქტიურს ყველა საინტერესო ბავშვებში როგორი იყავით? მაბადეთ, მაგრამ ცალკე ვიყავით. ცალკე, იმიტომ რომ ბავშვს სიცოცხლე უხდება, ისევე როგორც წყარი უნდა იყოს ბავშვი, მაგრამ აი ეს ხაზი სად გადადის სიცოცხლე, სიცოცხლეში და სიცოცხლე ერთმა არქას, მე უზრდელობაში და ცუცაქცეულში. აი ეს ხაზი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე რომ არ გქონდა ბავშვი ცალკე უნდა იყოს, მაგრამ ზომელად უნდა აკეთოს ყველა. დედასთან მშობლებს და მამას განსაკუთრებით უნდა დაუჯეროს. კი, სხვათაშორის ელი ძალიან დამჯერი ბავშვია და მე მინდა მოვიკითხო მისი მშობლები, მოულოცმა დამდეგი ახალი წელი შობა. მოვიკითხო, ისინი არიან ნიუ-იორკში, შტატებში. დიდი სიყვარულით მოვიკითხო. დია. და დიდი სიყვარული. მე ამისთან ლაბაზი გოგო ახლა როგორ ენატრება წარმოვიდგენია. კი, კი და ბევრ საჩუქრებს უმზადებენ ახლა სააყაწლთელეს და სულ მალე ისინი ერთმანეთს შეხვდებიან. მოვიკითხოთ ნიუ-იორკის შტატები, მოვიკითხოთ შენები, იქ ყოფი ქართველები და ბაბუაჩამოუტანს ახლა საერთოდ. კი, კი, აუცილებლად. და ლუკა, საყვარელო, შენი შეკითხვა ჩვენ ზურგასტომარს. რა არის წარმატების ფორმულა? რთული ფორმულაა. ხო არის ფორმულები, სადაც მარტო ერთი მამრავლია, ერთი მრიცხველი, ერთი ნიშნები. წარმატებაში ძალიან ბევრი ნიშანია, რომელიც ერთობლიობაში ქმნის წარმატებას. მოდი მაშინ უკვე ჩამოვთვალოთ, ხო და როგორც გავიგე, შეყოფილხარ საკმაოდ კარგი მომღერალი, საკმაოდ ნიჭიერი კაცი. ანუ ვიყურებ შენს უმცროს მეგობრებთან ერთად, როგორი სერიოზული და როგორი მომდომებული ხარ და აი ეს ყველაფერი შრომის მოყვარეობა პირველ რიგში. შენი საკუთარი საქმის სიყვარული და პატივისცემა საქმის, საქმის პატივს უნდა სცემდე. ტრადიციების პატივისცემა, იმიტომ რომ სულყალადი მომდივართ ისტორიიდან და ყველაზე ძლიერი ჩვენაცა გვაქვს გენები გვაქვს და ტრადიციები და ეს უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად. ცარიელ ნიადაგზე არაფერი არ ჩდება სიცარიელში. ეს რაც აგვაქვს ამის გამოგონება. უფროსების პატივისცემა და მათი მოსმენა, მათი ნათქვამის გაგონება. კი, შეიძლება შე რაღაც არ მოგწონდეს, ან რაღაც განსხვავებულად ხედავდება და პირველ რიგში უნდა მოусმინო, გაანალიზო და მიხვდე და ხანდახან თუ ხედავ რომ განსხვავებული აზრი გაქვს, შეიძლება თქვა, მაგრამ მაინც უფროს დაუჯერო, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება აქვს იმ შენზე მეტი. და ალბათ სიყვარული წიგნის, სიყვარული დათქვამის სიტყვის პატივისცემა, შენ დათქვამ სიტყვას უნდა სცემდე პატივს. ერთ წუთში ერთ წამობდა, მეორე წუთში მეორე ეს, მერე სხვას აკეთებდე, ეს ცუდია, იმიტომ რომ არავინ პატრონს აღარ ქცევს მერე. როცა შენ შენი სიტყვის პატრონი ხარ, ამას მერე ყველა აფასებს და იციან, რომ შენ სიტყვა შენ იმოდან არ გადაუხვევ და შეასრულებ. მეგობრების პატივისცემა აუცილებელია. კაცმა საუბარიც უნდა იცოდე, მაგრამ ისიც უნდა იცოდე, რომ როდის რა არის ლაპარაკო. ბევრი საუბარი და ამბების გარეთ გატანა და შიდა პრობლემების გარეთ საუბარი ძალიან ცუდი თვისებაა, არც ეგარ გააკეთო. თოთ და ეს ყველაფერი ერთობლიობაში დამინჯერე რომ დიწარმატებას მოგიტან და კიდე ბევრი ფაქტორია რომელზეც შეიძლება ბევრი ვისაუბროთ. აი ძირითადად მეგონი ჩამოვთვა. აი ძირითადად. აი ხეხებს როგორ იწერა. ან ჩაგუნა. ეს ძალიან შეგვიძლია ახლა ვიდეო ასე არა ენა. მოგესალმებით. ან ჩაგუნა. ბატონო მოგზა. თქვენი პროფესიის ან ძალიან ლამაზი ხარ და მე კიდე დათომქვია. ეკესი, როგორ მე ფუცელი გაკ მაშინდელი როცა ბატონ მუგზავს, ვინმეს ესაუბრებს. არა, ბატონ დათო, ანიკოს აქვს ესეთი ტრადიცია, ყოველთვის ურევს სახელს, მაგრამ ძალიან საყვარელია. აი, დაგვაბრე, ხა იყოდა რომ გაუტარებდი ამას და მე მიხედი როგორ ფუცელს. არა, მას. ერთხელ მე ვიყავი ქალბატონი მამუკა ბახსოს. გაკვეთილზე ჩვევი ახალმე, მაგრამ შეუნდათ, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი ბავშვია და ეს არის ბატონი დათო საგანელიძე, ანიკო საყვარელო, კიდევ ერთხელ წაგერდგენ შენ დიდი პატივისცემით და არავშოს. აბა ქალბატონი მე პროფესია. თქვენი პროფესიის არჩევანი რამ განაპირობა? ყველაზე რთული კითხვა შენ დამისვე. იმიტომ რომ ჩემს ბიოგრაფიას რო ჩახედავს, კაც იმდენი პროფესია მაქვს. ანუ ექიმი ვიყავი. და ექიმიც ვარ, იმიტომ რომ არ არსებობს ალბათ ყოფილი ექიმი, ექიმი ადამიანი ბუნებით უნდა იყოს. აა ჩემს ბავშვობაში მქონდა გატაცება, ახლა დეტალებში არ მოგვები რატო და როგორ, მაგრამ როცა მქონდა შეხება ჩემ ბავშვობაში ექიმებთან, როცა თქვათ იგივე დედა ჩემი ან
ჩემი ოჯახის წევრი იმყოფებოდა ვთქვათ სამეცნიერო დაწესებულებაში და ხედავდი რომ ექიმები როგორი სიმპათიურები, როგორი ფიქსებული ადამიანები იყვნენ, ყველა რომ იმ თვალებში შეციცდებდა რომ აი ექიმი რომ იტყვის, ესე იგი ისაა კანონი და ექიმი უნდა გადაგირჩიდოს შენ დედა თუ ახლობელი და ასე შემდეგ ექიმის სახე ჩემთვის იყო და დარჩა სიმართლე გითხრა და იქნება ყოველთვის ყველაზე არ ვიცი პატივსაცემიდან მნიშვნელოვანი ადამიანი. მერე ექიმი გავხდი, ქირურგი, ბევრი წელები მუშავე სამედიცინო დაწესებულებებში. მერე ცხოვრება მისე მოიტანა, რომ ჩემი ბიზნესი დაიწყე სამედიცინო სფეროში ჯერჯერობით, მაგრამ ჩემი სამედიცინო გამოცდილება ბიზნესში მაინც და მაინც აღარ მშველოდა და განათლება. მერე გავხდი ეკონომისტი, დავთავრე ეკონომიკური, მერე პარლამენტში ვიყავი. დიდი ხანი იქ აღარ მშველოდა ეკონომიკური განათლება და სამედიცინო, მერე გავხდი იურისტი, იმიტომ რომ იურიდიული ფაკულტეტი დავამთავრე, ასე რომ ყველა ჩემ პროფესიას წინ უძღოდა ალბათ მოთხოვნა იმ ცოდნის და იმ განათლების, რაშიც მუშაობდი, სადაც მუშაობდი. ასე რომ ერთია რა გიტაცებს და რა გაინტერესებს ბავშვობაში და დამიჯერე და თქვენ მშობლებს ვთხოვ კიდე, რომ თუ ბავშვს უნდა რომელიმე ერთი პროფესია და იტაცებს რომელიმე საქმე, არ შეუშალოთ ხელი, შეიძლება მშობლებს ძალიან გინათ, რომ გახდეს ექიმი, მაგრამ მას უნდა იყოს ვთქვათ ფინანსისტი, ბიზნესმენი, ეკონომისტი, იურისტი, არ აქვს მნიშვნელობა, მიეცით, სწორედ დაიჭირეთ ბავშვის ხასიათი და სწორედ მივხვდით ბავშვი და მიმართულებით უნდა განვითარდეს. იგივე სპორტის სახეობის შერჩევა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ თქვენ გინდათ, რომ მაინც და მაინც იყოს ფეხბურთელი, თუ მას აინტერესებს ცურვა, ესე იგი უნდა დაიჭიროთ ის და მივხვდეთ, რომ იმ მიმართულებით წავიდეს ბავშვი. ასე რომ ჩემი პირველი პროფესია ავირჩიე იმიტომ, რომ მინდოდა ძალიან ექიმობა და შემდეგი მეორე და მესამე პროფესია, იმიტომ რომ მჭირდებოდა საქმისთვის. ასე რომ ეს ცხოვრება მაგას განახლავს ყველაფერს. მაგრამ თავიდან წადით იქ, სადაც თქვენ გული გეუბნებათ და რაც თქვენ ყველაზე ძალიან მოგწონთ. და ნება მიბაზით მოგეწყნეთ ანსამ გვირელს არაჩვეულებრივი ერთ-ერთი სიმღერა და ამით თქვენ თქვენ ლამაზ ოჯახს მიულოცით და ეხლა დაგინახავთ როგორები ხართ, ეხლა მივხვდები ერთი რევოლუციური სიმღერა, აბა მოუშვილო. სიამოვნებით. ნამდვილი კლასიკა მინდა ვიმღერო, ვაგიორქომა. ჩემ პატარა მეგობართან ერთად, გიორგი ღოღობერიძესთან, ეს არის ანსამბლ გვირილა სოლისტი. მე და გიორგი, მოდი გიორგი, ჩემი საყვარელი მეგობარია, ვიმღერებთ ვაგიორქომას. მე და გიორგი რა, მადლობთ რომ მოგვისმენთ, ხო? Ваги
ძალიან ბევრს კოცნით, იროვორ და ჯგიროვორ და თვარგალეფი. გენაცვალეთ რა. მადლობა. იროვორდა, ჭიროვორდა, მტერეფიშო ჭიროვორდა. აი, იცი ხოლე ვარ მეგროლი, გენასვალე, აბარა. ვე გაიხარეთ, დიდი მადლობა თქვენ. ნახვამდის. ნახვამდის. ახლა კი ჩემო ძვირფასო სტუმრებო სცენაზე მინდა მოვიხმო ჩვენი ახალგაზრდა თაობა, თამრიკ თხო. გიორგი ღოღობერიძე. ამარაჩველებრივ ადამიანებს კიდევ ერთხელ თქვენი მხურვალე აპლოდისმენტები. გზადაულოცოთ მათ და ბილაინისგან ქსელში ჩართული არაჩვეულებრივი საჩუქარი ტელეფონები. გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. თამრიკ თხო. მადლობა ხობს, გემშვიდობებით. მადლობა. ალექსანდრე ბასილაიას ულამაზესი ჰიმნით. დიდი მაშასი ჩვენ დაგვრუნდით სტუდიაში, ჩვენ გვერდით არის უძვირფასი ადამიანი ბატონი დათოსაგანელიძე. თბილისის საპატიო ძვირფასი მოქალაქე. საპატიო არ ვარ, არ მომუნდები ახლა. ძალიან საყვარელი პიროვნება ადამიანი. დიდი ბატონო, და აქ სულ უნიფორმით გაიშეფასებს სიმონებით. ასევე ასამ გვირილას მშვენიერება შემოგვერთა, ეს გახლავთ მარი მელიქიძე, ჩვენი ძვირფასი წამყვანი. და მე ვთხოვ მარიამს დაუსვი შენი შეკითხვა ჩვენ ძვირფასს ადამიანს. რამდენად კარგი მზარეული ხართ? მე მაგალითად ჩემი გაკეთებული კერძები ძალიან მომწონს, რა დაგიმალო. დი. და ასე თუ ისე ვისთვისაც შემითავაზებია, არ ვიცი ზრდილობის გულისთვის თუ მართლა კარგი იყო, ყველანაირად მშვენიერეო. ასე რომ გითხრა რომ აი ზამანი დიდ დროს ვთქობ მაგას სამწუხაროდ ვერა. უფრო ჩემი მეუღლეა მაგ საქმეთ დაგავებული და ჩემი ოჯახის წევრები და დედაჩები. ალბათ, დიდი მადლობა. მაგრამ ხანდახან როცა მაქვს დრო საშუალება სიამონებით, კაცს საერთოდ უხდება ხანდახან განსაკუთრებით ხორცთან დაკავშირებული კერძების გაკეთება, მწვადიდან დაწყებული ვთქვათ იქ რაღაც კიდე სხვა დეტალებით, ასე რომ აი ერთხელ იქნება საშუალება და მოგიპატიჟებთ მარიამ და აბა უთქვე რას ვეთქვით რა თუ მოგეწონებათ. ე მარიამი გურმანია და მე მგონი შესაბამის შეფასებას შემასწავლეთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. უკვე განსაკუთრებით ვატყობ რა. გამიხსენებაზე რა ხსოვნაი. ეს აღი კონდა მგონი. საყვარელო. მაგდა შენ შეკითხე ჩვენ ზურფას სტუმარს. მაგესალმებით მაგდა ვაჩეიშვილი. ხარ ხარა პონტალური. ეს იგი მაინც რა კიდეული ადგილი გამიჭირე ხა შენ. ძალიან მინდა რომ ვიყო პუნქტუალური, მაგრამ ეთყობა გენები არ მაძლევს მაგის საშუალებას, რაჭველი ვარ მაგდა. რაჭველი ხო იცი, ასოცირებულია რაღაცა ნელთან, დაგვიანებასთან, სიკეთესთან, რაჭველი ხავდა. რაღაცა დროის თემა იყო და თამიდა პუნქტუალური. ძალიან მინდა რომ ვიყო პუნქტუალური, მაგრამ არ გამომდის. აი გულახდილად ვამბობ და ვაღიარებ, რომ ხანდახან დაგვიანებას ვიცი, ხანდახან ცოტა ну, ესეთი ნელი ტემპი შეიძლება რამე გავაკეთო, თუმცა ხანდახან ძალიან ჩქარა ვაკეთებ ყველაფერს და ყველა ყველაფერში ვასწრებ. ასე რომ აინც და მაინც პუნქტუალობა არ მჩვევია, სამწუხაროდ საქართველოში ცოტაა პუნქტუალური. ეს უფრო ევროპელებისთვის დამახასიათებელია, გერმანელებისთვის განსაკუთრებით. ჩვენ ეგ მინუსი გვაქვს და ყველას გთხოვდით და მოგიწოდებთ რომ გამოვასწოროთ, ვინც არა ვართ პუნქტუალურები, ჩემი ჩაკ ანა საყვარელო, შენ შეკითხო ბატონ დათოს. ჯერათ თუ არა თოლის ბაბულის? რაღაც ჯერათ თუ არა. გასვეულება? რაღაც პრობლემა უჯერებ. და თოლის ბაბულის რა თქმა უნდა, ჯერა შენ ამბობ რომ არსებობს თუ არა მაგ კუთხით ამბობ. მე მგონია კითხვა აბსოლუტურად ზედმეტია. იმიტომ რომ ეხლა დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ ჩემი შულები მიყურებენ. ნოდარიკო, ელენე, შენი მოსახელე სხვათა შორის. და ანდრია 6 წლის, 4 წლის და 2 წლის და ჩვენ უყალანი ერთად ველოდებით 31-ში ღამით თოლის ბაბუის საჩუქრებს, იმიტომ რომ ჩამოწერებიც გვაქვს ვის რა უნდა და როგორ უნდა და ვიცით რომ 12 საათი რო გახდება და სანამ ჩვენ აივანზე გავალთ და იქ მარჩხალებს ვისურვით და ერთმანეთს კაფეტებით მიულოცავთ, ბუხარში თოლის ბაბუა ჩამოყრის იმ საჩუქრებს. როგორ ხდება? აი საიდან იცის ვის რომელ ბავშვს რა უნდა? ან ზუსტად რომელ ბუხარში რა ჩააგდოს? ერთადერთი მე შეიძლება რომ თუ ცუდად იქცევა ვინმე, მე იმის მისამართი ამოვაქხოლნა თავისი განრიგიდან. იმედი მაქვს რომ თქვენი მისამართები მას ჩაწერილი აქვს
საჩუქრებსაც მოგართლებთ. ან ჩოხო კარგად იქცეოდი. ბავშვებს უფრო ათამამებს ხოლმე ხმეტაშორის, იმიტომ რომ ძირითადად ბავშვებისთვის მოვარ. დიახ, დიახ. უფროსებსაც თუ ჩვენად მოიქცევთ, ჩვენ ვარ. თუ ჩვენად მოიქცევთ. რა შეიძლება კითხვა მე ასე გავიგე? ანა, შეიძლება კითხვა რომ ჯერა თუ არა თოვლის ბაბოს, ანუ თოვლის ბაბო რომ ამას გეუბნება, ჯერა თუ არაო. ჯერა რასაც მეუბნება ხოლმე, თორე ესე თავის ბაბო, თავისთავად თოვლის ბაბუები ძალიან მაგრები არიან. განსაკუთრებით აი ბავშვებთან მიმართებაში უფრო ახალისებენ და ასაჩუქრებენ. უფროსებს ცოტა ნაკლებ დროს გვითხობენ, მაგრამ ასე ვეღარ იცის თოვლის ბაბუა ყველასთვის. მოუკითხავ თოვლის ბაბუას დიდი სიყვარული და პატივისცემით ველოდებით ჩვენს გუჯერა და ველოდებით. ელე, შენ შეკითხვა ჩვენ ზურფას სტუმარს. რა არის წარმატების ფორმულა? ფორმულა. ამდენი ვილაპარაკე და არ მისმედი შენ მე წარმატების ფორმულაზე და წარმატების ფორმულა რომ მკითხა წელან დაახლოებით მე შევეცადე გამეცა პასუხი ელენე, მაგრამ წარმატების ფორმულა არის კიდე უფრო დავავიწროებით შენს თქვას, შრომის მოყვარეობა, სიბეჯითე, უფროსების დაჯერება, შენი სიტყვის პატივისცემა და მშობლების და ტრადიციების პატივისცემა. ბევრი კითხვა და ბევრი სწავლა. აი ესა წარმატების აუცილებელი ფორმულა. მე ცოტა ნიჭი მომგემანდება ნიჭიერები ხარ წუალას. ზოგს კიდე შეიძლება გარეთ მასებლები მეორე მე გასწავლე და ეგაა წარმატების ყველაზე დიდი ფორმულა. დიდი მადლობა ელის, ლუკა შენ შეკითხო. გიყვარს თუ არა მოგზაურობა? ძალიან. მოგზაურობა ძალიან მიყვარს, ვაღიარებ. იმიტომ რომ მოგზაურობის დროს ძალიან ბევრ ახალს ხედავ, ახალს იგებ, ახალ რაღაცებს ეჯახები სირთულეებსაც და წარმატებებსაც. ყოველ მოგზაურობის მერე გაქვს ბევრად უფრო დიდი ინფორმაცია არა მარტო ქვეყნებზე, საზოგადოებაზე, ადამიანებზე, ურთიერთობებზე ზოგადად. შენ თვითონ ყალიბდები, შენ თავში იჭერ ბევრი მინუს, შენს გარშემო ხედავ რაღაცა ხარვეზებს, რომელიცაც ვერ ამჩნევდი, იმიტომ რომ არიცოდი რა არის. უკეთესი ან უარესი. ასე რომ ყველაფერი ხო ფარდობითია, მოდი ასე ვთქვა, ცხოვრებაში. არ იქნება მაღალი, რო არ იყოს დაბალი, ხო? არ იქნება მსუქარი, რო არ იყოს გამხდარი, არ იქნება მძიმე, რო არ იყოს მსუბუქი. ისევე, როცა ბევრ რამეს ხედავ და ადარებ მე შენსაც და მე ხვდები, რომ ეს კარგია თუ ცუდია. თუ ვერ შეადარე რამეს და მარტო იმას უყურე, რაც შენს გარშემოა, ხანდახან აღარა გაქვს შედარების კრიტერიუმები. მოგზაურობა საინტერესოა, თუმცა ყველაფერს თავისი ნორმა აქვს. ზოგჯერ საქმის კეთება აღარ უნდა და სახში გაჩერება და სულ გარე-გარე დარბის, მასაც არ ვარგა. მაგრამ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ უნდა მოძებნო დრო. პირველ რიგში შენი ქვეყანა უნდა მოიარო. აი მე ყველას მოგიწოდებ და ვინც გვიყურებ და გვისმენს. ბევრი ამაყობს იმით, რომ მოვლილი აქვს 50 თუ 100 ქვეყანა და სადან არ ამყოფი და რო კითხო, რომ აბა სვანეთში თუ ხარ ამყოფი, ხევსურეთში, თუშეთში, რაჭაში, ხულოში თუ ხარ ასული, გეტყვით არა, მარტო არ ყოფილი. აი ესე გარაფერი არ ამთან ანახე. ჯერ თქვენი ნახეთ, ყველა თქვენი კუთხე კუნჯული, ჩვენი ქვეყნის ყველა მხარე მოიარეთ და მე ასე შეადარეთ და მივხვდებით, როგორი მაგრები ვარ ცოტა შედარებით. მარია მელიქძე, თქვენი შეკითხვები. თქვენი გამორჩეული მომღერალი. ეგ რთული კითხვაა, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდება ერთი გვარის დასახელება და ახაც შეიძლება გავყო ქართველები თუ უცხოელები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ეგ უნდა მეთქვა, რომ ზედან მომეცით საშუალება კიდე ერთხელ გამოდონეთ და გულია გამეხსენებინა. დიახ. იმიტომ რომ ეს იყო უნიჭიერესი ადამიანი და ბრწყინვალე მომღერალი. ლეგენდარული მომღერალი. ლეგენდარული, მე ძალიან მწუხარო. მისი ხმა მხოლოდ ჩანაწერებში გვესმის ახლა. თორე საუბარში და როცა ხვდებოდი მისი იუმორი, მისი ინტონაცია, მისი აბსოლუტურად განსხვავებული ტემბრი თუ საუბრის მანერა ყოველთვის მოგენატრება ადამიანს. მაგრამ მოდი მოუტრიალდეთ ალბათ რახან მეკითხები პერსონები რახან გიდა, რამდენიმეს ჩამოვთვლი, ერთი და ორს არ ვიტყვი. ხალხური სიმღერებიდან დავიწყებ. ძალიან დიდი მოყვარული ვარ ქართული ხალხური სიმღერების. და ამ შემთხვევაში ალბათ ჰამლეთ გონაშვილი ჩემთვის იყო და ყოველთვის დარჩება საუკეთესო ხალხური სიმღერის შემსრულებლად. თანამედროვეებიდან ალბათ
გოგი დოლიძე თანამედროვე ოღონდ სამწუხაროდ გოგიც აღარ აჩვენდა ზაური მოლქვაძე და ის ხალხი ვინც შექმნა შესანიშნავი თაობა ლეზი გოგელაშვილი და ასე შემდეგ თანამედროვეები ოღონდ ეხლა არ არიან ჩვენს გვერდით სამწუხაროდ ალბათ არსებული მომღერლებიდან შეიძლება გამოვყო ესტრადიდან მერაბ სეფაშვილი, რომელსაც ძალიან პატივს ვცემ. ინტერესი ადამიანი. ძალიან საინტერესო და ძალიან ძლიერი მომღერალია. ქალბატონებიდან თამრიკო ჭოხანელიძე უნდა თქვა აუცილებლად, კანტონატორიძე უნდა თქვა აუცილებლად, არც ეხა აღარ გავაგრძელებ. იმდენი მეგობარი და იმდენი ჩემს სუსტად. საქართველოს ზვირფასი არის. უცხოელებიდან ალბათ ნორა ჯონსი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ, კეთი მომელოა, ჩვენი კეთი რომელიც იქითა. ანსამბლებიდან პინკ ფლოიდი, ჩემი საყვარელი ანსამბლია. და გავაგრძელო თუ დილამდე ვისაუბრე. იყო საგდილამდე. ანჩოგნო შეიძლება. დი. გავაგრძელებ. არ შემიძლია არ თქვა საუბარო მომღერლი. იმიტომ რომ ეს კიდე ცალკე დარგია, რატომღაც ჩვენ ახლა მხოლოდ ესტრადაზე და ხალხურზე გადავედით, მაგრამ საოპერო მომღერლები ჩვენ ფანტასტიკური გვყავდა ზურაბ ანჯაფარიძე, დიდებულია ზურაბ სოტკილავა. ქალბატონებიდანაც შეიძლება ძალიან ბევრი დავასახელო თერ ანჯაფარიძე ან სხვებიდან სხვები. არა მინდა რომ გამომჩეს და გამომჩება ბუნებრივია. ხოლო უცხოელებიდან თუ ვიტყოდით, ალბათ ძველი ჩანაწერები და თქვენ ახლა კარუზო არ გახსოვთ, თიტო გობი და მარიო დელ მონაკო და და გახსოვთ თქვენ დაგემახსოვდებათ, ჩანაწერები შეიძლება ჩანაწერები არის ჩანაწერები მარიო ლანცა და მარიო ლანცა ფილმებიდან უფრო ძირითადად მარიო ლანცა სცენაზე ძლიერი იყო, თუმცა ის ფილმებიდან უფრო გაიჩნეს ფილმებით გაიჩნეს უფრო საზოგადოებამ და უკვე მერე როცა პავაროტი შემოვიდა მოდაში და დაანგრია მთელი ოპერა და მთელი შეხედულებები. ის კიდე ასე რომ ყველა მიმართულება უნდა გიყვარდეთ და თქვენ ახლა ვიცი რომ მაგრები ხართ სიმღერაში. ამიტომ ერთი მიმართულებით ბოლო წახვალთ, მაგრამ ყველა უნდა იცოდეთ, რომ მერე საბოლოო ჯამში ყველგან აკრიფოთ ის რაც უნდა აკრიფოთ და რაღაცაში ერთში მერე გააკეთოთ. ჩვენის ნებართვით მივესალმები პავლო ლეონტინოს, ეს გახლავთ წყინვალე ტენორი, რომელიც ჩამოდის ანსამბლთან ხშირად ვიზიტით, ის და თავის მეუღლე და ესე ვთქვათ იტალიურ ვოკალიზების მასტერკლასი მედის ანსამბლში და დიდი პატივისცემით მოულოცავ მას კათოლიკურ შობა ახალ წელს, მას მის ოჯახს. ბატონ პავლოს და მის ოჯახს ველოდებით კვლავ თბილისში. კათოლიკური წმიულოცო და მართლმადიდებლური წმიულოცო ორ დღეში გვექნება. ყველა დღესასწაულს დიდი პატივისცემით. ყველა დღესასწაულს, რა თქმა უნდა, ყველა რელიგიას პატივი უნდა სცეს. რა თქმა უნდა, თქვენ აბსოლუტურად ყველა რელიგიას მართალებს აქვს აუცილებლად უნდა პატივი უცეთ. რა თქმა უნდა, დღესასწაულები უნდა მათ მიულოცოთ და ჩვენ დღესასწაულები ჩვენია, მათი ბანთია, მაგრამ ჩვენ ვიყავით. მინდა დიდი პატივისცემით და სიყვარულით მიულოცო ხანუკის წყენვალი დღესასწაული ყველა ებრაელს დიდი სიყვარული და პატივისცემით და ასევე დამდეგი შობა ახალი წელი სრულიად საქართველოს სიტყვოს შეხარული. ეგრე ბოლოს მინდა დაგეთქვა, რომ მეთქვით უკვე ამთავრებთ, რომ მაშინ გამოვიყენეთ მას. აუცილებლად გეტყვით და ჯერჯერობით არ ვამბობ და მე დაამთავრებ გადაცემას. რა თქმა უნდა, მე ესე ვთქვათ, предвосхитила событие, так сказать. ხო და მე ვთქვა ვანჩაგუნოს დასვე შეკითხვა, ჩემო საყვარელო. ისეთ ის მაგეთვალებით მიყურებ, რომ ეხა რაღაცას ისე. თქვენი ტრადიციები ახალ წელზე. ხო, ტრადიციები ხო, რომ გითხრა რომ განსხვავებული ტრადიციები მეთქი, ისეთი რომ არიქა სხვას არა აქ არა. ქართული ტრადიცია რას გულისხმობს? ახალის წლის სუფრა უნდა იყოს ძალიან ისეთი კარგი, დიდარი რო იყვია. შეძლების დაგვარად თუ რამე გაქვს ყველაფერი სუფრაზე უნდა იდოს. ერთი, მეორე აა თქმა უნდა ღვინო. იქ შეიძლება ხა სხვა სასმელები ჩაბანური კონიაკი და ღვინო მაინც საქართველოს კათოლიკოსის მაინც სხვადასხვა. რომელ ღვინოს ანჯი უპირატესობას თეთრი, წითელი, რომელი? არა პროფესიონალური კითხვა არის, ნუ ნებისმიერ. რატო? აბსოლუტურად რა, იმიტომ რომ ღვინო ჯერეთ ღვინო ყველა კარგია თუ კარგად გაკეთებული და სწორად დაფუფაჟებული ასე თქვა, მაგრამ ღვინო კარგია ის, რომელიც იმ კერც, იმ სეზონში, იმ თვეში, დღის იმ დროშია. მაგრამ აი მე რა, მაგალითად. თუ ხარ ზამთარში.
ბუხართან. Ტი. წვავ, წვავს. Ტი. და აყოლებს ზემოდან რაღაც მჟავეს და ასე შემდეგ, იმას სხვაგვინო ხდება. თუ ხარ ზაფხულში სადღაც ბაღში წრუბავ და აყოლებ თქვათ რაღაც თკბილეულს და იმას, იმას სხვაგვდება. Tu sadeseto ginda, chven imdenairi gvino gvo. Kartolebi vart undidresian da meebi bavshebo da mas. Martavsan. Ai modi kha, vins qualamitis albat mana bavsheba sheleba arito. Soplioshi kho zalyan bevri kveqana atsarmoebs gvido da ramdenairi gvino asenobs, kho qobasia. Magram zilitadat ro chakhvidet, sakheli sheleba bevri kho, magram qurdznis jishi, tvito jishi saidanats es gvino itsarmoeba. A chamodli ori khelis titebi geqopa. Пишай, шардоне, пино, вклад саракия, савиньони, да а чеше. Су рандениме чамату ту, су мецгия. Да амдрос картолес, вклад хасобит. Чиши, რომელიც წამოვიდა და სულ სხვადასხვა განსხვავებულია და რომელიც და ე ჯერ კიდე როდის 3000 წლის წინ. ამიტომ ჩვენ ეთყობა ისე ვიყავით, რომ ყველა კერს თუ ყველა კუთხეს ჰქონდა ისეთი ღვინო, რომელიც ზუსტად იქაურ კერს უხდებოდა. მეგრულ სამზარეულოს სხვანაირი ღვინო უხდება. კახურ სამზარეულოს აბსოლუტურად სხვანაირი. რაჭაში რატოა ხვანკარა ღმერთმა რომ მაინც და მაინც ალექსანდრული ბუჯურეთული რაჭაში შეკვდა, იმიტომ რომ იქაურ კერძებს უხდებოდა. და კახეთში კიდევ კაცეთები, აი იმიტომ რომ ხაშლაპართან ყველაზე გარდადეგილის და ასე რომ აი განსაკუთრებით ხედავ რომ უკვე ამყვენ, იმიტომ ესეც შეგვიძლია მოკეიფია ეთქობა და დიდი მადლობა ესეთი ბრწყინვალე პასუხისთვის. ნამდვილად ესე ვთქვათ, ასე რომ თქვენ კითხავთ, თუ შეიძლება ასე შევცვლიდი მე რა, რომ მაგალითად საახალწლო სუფრასთან როგორ გვინო შეერჩერდით? ანუ მაგალითად ზაფხულში რომელი გვინო გირჩევნიათ თმის პირას? მაგრამ მე ვარ ეგოისტი, მე მაგალითად როგორ წითელი გვინო? არა, მე ძალიან როგორ წითელი გვინო, ნახევრად გვინო გვინოები ცოტა ნაკლებადაა მოდაში, ამგოს ფანტასტიკურია, უმოდ მას თავისი ადგილი, თავისი წერზი და თავისი დრო. რა თქმა უნდა, ეს ადგილი მე აბსოლუტურად გეთახმა. სუფრაზე განსხვავებული ჭიქი და ყათი ტერმადალი ეღად საოცრად გესმით ეს ღვინის თემა, ბატონო. ცხოვრება მაქვს საქართველოს მაგ თემაში ყველას გავლენიას და ქართველი კაცი ღვინოსთან ასოცირდება, იმიტომ რომ სხვადასხვა მე ხშირად მიწევს ჩინეთში ოფნა მოგზაურობა შეხვედრები და ასე შემდეგ და ერთი ასეთი გამონათქვამი მაქვს და მათ ვეუბნები ხშირად რომ როგორც თქვენთვის ისე ხო ჩაის კულტურა მაქვს მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. როგორც თქვენთვისაა ჩაი არა მხოლოდ სასმელი და არა მხოლოდ ვთქვათ ბიზნესი, იმიტომ რომ ეხა ჩაის უზარმაზარი ბიზნესი, ისევე როგორც აბრეშუმი, ხო, ჩიდები ბიზნესი. არ არის მხოლოდ თქვენთვის მარტო სამოსი და არა მხოლოდ ბიზნესი, არა თქვენი კულტურის დიდი ნაწილია თქო. ვინო ჩვენთვის მარტო სასმელი არ არის და ვინო მარტო ბიზნესი არ არის, რომ აი დავაბინოთ, გავიროთ. ვინო ჩვენი კულტურის ძალიან დიდი ნაწილია, ჩვენი ცხოვრების ხასიათის დიდი ნაწილია. ვინის კულტურასთან ასოცირებულია ძალიან ბევრი რამ: სიმღერა, ცეკვა, სხვა ტრადიციები, ჩაცმულობა თუ გინდა, საუბარი, სუფრის ტრადიცია და ასე შემდეგ, ასე რომ ვინოს არ შეხედოთ თქვენ ისე რომ ეს არის მარტო და ძალიან და დათქვა. ერთად დავიპაროთ. თრალი ადამიანი უნდა მიმაჩნია რომ ვინოს პატვის არცებს. რა თქმა უნდა. ადამიანი თუ ისე სვავს რომ მე ხრება და ჭუას კარგავს, იმან არც ვინო იცის, არც ქეიფი იცის, არც როს დარეკ. აი დაბიჯერებ უკარო იმასია და ყველას ვეტყვი ამას კიდე ჩემსაც. ვინოს აი დოზირება იქამდე უნდა დალიოს, ადამ შენ კარგად ხარ და სხვასაც აძლევს სიამოვნებს. როგორც კიბას აჭარბებ, ესე გახელი არის. წენოალე პასუხი იყო, არჩეულებრივი რესპონდენტი ხართ და ნება მიბოძეთ კიდევ ერთხელ გავაჟღერ რანსამ გვირილას სიმღერა, რომელიც უძღუნი ჩვენ სტუმარს და ჩვენ პატარებსაც ეძღვნება დიდი პატივისცემა. აბა ნისფეთ ეხა ყურადღებით. ზასია რომა დალია სიბი ქვაწლისა დენამა ლამაზი გოგო და ბიჭი ერთმანეთისაც
სტენდაპრობი სტუდიაში. ფანტასტიკური იყო. ძალიან მაგარი ხარ. ბრავო ანჩა გუნავას. ხოჭა, ხოჭა. მშვენიერი ბარბარე შემოგვერთება, ბაბი, შენ შეკითხე ჩვენ ზურფას სტუმარს. მოგესალმებით ბარბარე ჯინჭანაძე, რაზე ოცნებობდით ბავშვობაში? ალბათ ბევრი ოცნება მქონდა და ბუნებრივი ყველა ბევრი ოცნება გვაქვს, მაგრამ ეხა ვიხსენებ, რომ ყველაზე დიდი ოცნება ალბათ ჩემი ამიხდა. მინდოდა რომ გავიზრდები ძალიან დიდი სტუდიაში თქვენაირ ლამაზ ბავშვთან ერთად. გავიზრდე და ვისაუბრო ჩემს ბავშვობაზე და მოგიყვეთ ჩემი ამბები. ასე ეს იყო ჩემი ოცნება, რომ ბავშვებმა ჩათვალონ, რომ მე რაღაცას მკითხავით, მე მქონდეს იმისი საშუალება და იმისი გუნარი, რომ მოუყვე და გაუზერო ჩემი ცხოვრების გამოცდილება. ეს იყო ჩემი ოცნება და აი თქვენაირ ლამაზ ბავშვთან ყოფილიყავი. საშუალებები და ჩემს პატარა სამბავშთან თამაშობ, გარეთ უკვე გამოდიხარ და თქვენაირ ანგელოზებს ხვდები კიდე, ამაზე მეტი რა უნდა გიტოდე სათავეს. აი ამ ეს არის ყველა ადამიანის ოცნება. ასეთი მომავალი ქონდა ჩემს ქვეყანას ქვეყანა ხარ. მარიამ, შენ შეკითხვა ჩვენ ზურფას სტუმარს. თქვენი გამორჩეული მოცეკვავე. ო, გამორჩეული მოცეკვავე. მოდი აკაც ვიტყვი ალბათ იმათ, ვინც აღარ არიან და ვინც არიან. ალბათ შეიძლება როგორც მოცეკვავე ასე არ ვთქვა, მაგრამ ცეკვაში რო ყველაზე დიდი სუხიშვილი კომ ბატონმა ილიკომ ვიტყოდი. მართლა. და ქალბატონმა ნინო რამიშვილმა შექმნეს ილიკო სუხიშვილი და ნინო რამიშვილის გულისხმობა. ამას ეს ცალსახად. მათ მთელი გადატრიალება მოახდინა საერთოდ ქართული ცეკვის ისტორიაში და მომავალში. მათგან დაწყებული უკვე ძალიან ბევრი დიდი მოცეკვავე ყავდა და ყოლე და გამოყოფდი მე ჯუმბერბერაძეს, ადამიანს რომელიც ძალიან დიდ პატივს სცემდა, ძალიან უყვარდა ომანხეიძე. ეს ორი გამორჩეული ხინვალე ხალხი. ქალბატონი იამზე დოლაბერიძე აუცილებლად და ყველაზე დიდი ქალბატონი მომღერალი არავინ არ მიწყიტოს, ლატავრა ფოჩიანი, ვინც იყვნენ. ლატავრა. თანამედროვეებიდან ძალიან ბევრი და ამიტომ არ მიწყნოს არავინ, რომ ვინმე დავასახელო. თუმცა მოდი ერთ სიტყვით მაინც იმით, რომ ჩემი ძალიან ახლობელია ნინუკა შარაშიძე, აი თუ გაიგონა გამხარდა. წყენვალეო, წყენვალე. აი ეს, მაგრამ ისე ქართული ცეკვით წავედი. ეხა მას უნდა მივყვე თანამედროვე ცეკვებს, მივყვე იქით. ბევრი მიმდინარეობა, მაგრამ მე მაინც აკვირჩები, იმიტომ რომ ქართულებს ეს ორი დიდი რამ გაგვაჩნია და ასაკუთებს რა სხვას არ აქვს, ესა ქართული სიმღერა და ქართული ცეკვა. მაგრამ ქართული ენა და ჩვენი არქობიტი სხვა თემა. აი ამ ხელოვნებაში ამორს. კი, უნიკალურები არიან. ქართული ერი, ანი ჩაგუნავა საყვარელი. თქვენი საყვარელი დღესასწაული. ო, ახალი წელი. ახალი წელი მეყვარს ყველაზე ძალიან ვაღიარებს. იმიტომ რომ ახალი წელი ყველა დღესასწაულია. დაბადებით ყველას მიყვარს ჩვენი, მაგრამ მაინც ეგოისტურია ხო, შედია და მარტო შენ ახარ და ეხა ხომ შედია ხო, მარტო შენ დაბადებით დღე და იმ დღეს. და შესაბამისად და ახალი წელი ხო ყველა დღესასწაულია და ყველა რომ მიგნერია და ყველა განსაკუთრებით გავშიშა. და რა თავარი ეს თოვლის ბაბუის რო გჯერა, რომ რასაც გეუბნება. ანჩო, ხო გჯერა თოვლის ბაბუის. და თოვლის ბაბუა რო უნდა მოვიდეს და თოვლის ბაბუა როცა რაღაცას მერე მართალია ვიხაცები იბრალებენ თოვლის ბაბუას. ეხლა რატო მკითხა? ანუ მე ზოგიერთი ჩაიცმებს დასაცმელს, დაიხურავს ქუს, ბამბი, ფერებს დაიკეთებს და უნდა რომ დაემსგავსოს თოვლის ბაბუას. ხო, ვითომ თოვლის. მაგრამ კარგი ეგ თავისთავად, იმიტომ რომ იმასაც უნდა სიკეთე გააკეთოს ბავშვებს, არ ჩუქოს რაღაცა მოიფეროს, მაგრამ აი ნამდვილი თოვლის ბაბუა ყველაზე მაგარი. უხარში როყის სათავეში. კი. მაგდა, საყვარელო, შენ შეკითხე ჩვენ სტუმარს. ბატონო დავით, რა არის თქვენთვის თბილისი და როგორ წარმოგიდგენიათ თბილისი 50 წლის შემდეგ? აჰა. თბილისი ჩემთვის ოჯახია. თბილისში დავიბადე, თბილისში ვისწავლე სკოლაში, თბილისში ვსწავლობდი მუსიკალურ სკოლაში, თბილისში ვსწავლობდი სამეცნიერო ინსტიტუტში, თბილისში მუშაობდი, თბილისში ყავს მეგობრები, თბილისში ცელქობდი, თბილისში ჩხუბობდი თუ ვესიყვარულობდი ადამიანს, თბილისში დავსაიდუმდი, ყველა კუთხე კუნძული შეიძლება არის ჩემი სახლი და ჩემი უსაყვარლესი ადგილი. ის უბანი ხარ, მე პლეხანოზე ეხლა დელ აღმაშენებელზე
დაამთავრე სკოლა და სულ ამბობდი რომ ყველა ოცდამეათე სკოლა დაამთავრე კიევის ქუჩაზე 10 წელი სკოლაში ვსწავლობდი დაამთავრე ასე რომ მეექვსე მუსიკალური სკოლა ვარანცოზე ეგრეთ წოდებულზე ასე რომ პლეხანოველი ვარ მე თუმცა სკოლის ბოლოში გადავედით მე ოჯახი ჩემი გადავიდა ვაკეში და მე ვცხოვრობდა აი წმაჭდია რა თბილისის კუთხეს და მნიშვნელობა არ არის სასაუბროდ კი მაგრამ ყველა უბანს ყველა კუთხეს ყველა კონტურს თავისი ლაზათი აქვს ყველაფერი უხდება ის ჩაბოსულიც უხდება გურიდან თუ კახეთიდან სამეგრელოდან ისიც უხდება ძირძველია თორე ეხა თბილისში ხურობენ ხოლმე რომ ხოხობი იყო თბილისში ხო ახთან გორგასალი მერე სულალარი რომელიმე კუთხიდან ჩამოვიდა და აი ეს ასეთი თავშეყრა ქართველების, სომხების, აზერბაიჯანელების, რუსების, ებრაელების და გავაგრძელებ ახლა ქურთების თუ გინდა და კოლორიტი არის. რა თქმა უნდა. ეზიდები თქვენი თბილისის და ეს ყველაფერი ქრის იმას, რასაც თბილისი ქვია. თავისი ძალიან ბევრი სპეციფიკური, თავისი ძალიან ბევრი დამახასიათებელი კოლორიტი. ასე რომ თბილისი ძალიან უნდა გიყვარდეს. მაგრამ თბილისის სიყვარული მარტო ის კი არაა, რომ გიყვარს და ვсё. თბილისის სიყვარული ისაა, რომ პატივს ცემდე ამ ქალაქს და პატივს ცემა ქალაქის ნიშნავს რას? არაფერი დააგნოზის, არ დააგვიანო, არაფერი გააფუჭო, არ მოამტრიო შენსახს, შენ რომ გინდა მაინდამაინც რომ მოუშენო რაღაც სიმახინჯე გარედან, მაგრამ შენთვის რომ შიგნიდან არ ჩანს და ის მოაშენო, არ უნდა აკადრო ქალაქს. მანქანა იქ არ უნდა გააჩერო, სადაც უნდა გააჩერო. ისე რომ გადახვიდე, გადმოხვიდე რაც სწორი არა და ვინმე სიფათი შეუკნა. ხი არ უნდა მოჭრა ის რომელიც მოსაჭრელია და თორე თუ მოსაჭრელია ხეც უნდა მოჭრა და ახალი ჩარგო რა თქმა უნდა ხო სტუბარს პატივიცე სტუბარი როცა რამეს ჩამოდის თბილისში და შენ რო ქუჩაში განგაჩერებს და კითხავს რომ ხო ვერ მეტყვი სად მე არისო ის შენ კი არ გეკითხება თელ თბილისს ეკითხება შენი პასუხი მისთვის არის თბილისელის პასუხი რა თქმა შენი საქციელი როგორ დაელაპარაკები არის ის თუ როგორია ეს ქალაქი თუ იმ წუთში შედახარ სახე თელი ქალაქის და ასე რომ მაგ დროს სული ფიქრებს რომ შენ კი არ ესაუბრები მას შენ პატრი დაგდო თელმა ქალაქმა და შენ მოგცა უფლება რომ ქალაქის სახელით ისაუბრო მასთან და თელ ქალაქს წარმოადგენა ასე აი სა თბილისელობა თუ ასე შეხედავ ყოველთვის სხვანაირი იქნები ყოველთვის თბილი იქნები მოწწებული იქნები ყველასთან გამოვლელთან გამოვლელთან ღიმილი და მე მომეწონა წერან რომ შემომზადით როცა თქვენი პედაგოგი ნინო შემოვიდა აბა ჩვენი სავიზიტო ბარათი რა არის? მე ხა ტელემაყურებელს ვეუბნები, რასაც შეშევეც არის. და რა არის? აბა ჩვენი სავიზიტო ბარათი უცებ რომ იწებოდა უნდა ჩაერთო და რა უპასუხეთ? ფილმი. აჰა, და მეც გავიღე, მე ვიდა ცოტა მომუშული ვიჯექი და. ეხლა მე ცოდნება რომ სულ ღიმილი თუ არა თბილისში, და თბილისს უხდება ღიმილი და ფქედაი ლამაზი ბავშვი. გაიხარ ბატონო დავით. ანი ასეთიანი, შენ შეკითხე ჩვენ სტუმარს. ყოველთვის თუ არა სკოლა. ძალიან მოკარტა. ძალიან მიყვარდა კი არა, ეხლაც ძალიან მიყვარს. და მე წვდი, როცა მაგ საშუალება ჩემს სკოლას ჩაუვარო გვერდზე, აი სულ რაღაცა ისეთი ისაა, მაგ შეგზება, შევიჭიტები ხანდახან შევალხოლმე ისე რომ არც არავინ იცის და დავათვალიერე ბევრი რამე შეიცვალა, მაგრამ სკოლა, სკოლის წლები ბეწურეთ, შულებო არის ფანტასტიკური წლები. იმხელა სითბოს წამოიღებთ, იმხელა თელ ცხოვრება გაკვეთთ. მე ეხლაც ვცდილობ რომ მაქსიმალურად ჩემს სკოლას ისე შემიძლია დავეხმარო და ეს უკვე ჩემი საქმეა, მაგრამ მაქსიმალურად ყოველ თვე, ყოველ დღე, ყოველ წუთში ვცდილობ რომ ჩემს სკოლას მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არაფერი შეგეძლო, რაღაცით მივეხმარო, იმიტომ რომ იმ სკოლაში თქვენ ერიკაი ბავშვები სწავლობთ, ყოველას ვერ გაწვდები, მაგრამ აი ჩემს სკოლას ისევე როგორც ჩემს მუსიკალურ სკოლას ყოველ წუთში ვცდილობ რომ რაღაცით დავეხმარო და გვერდზე დავუდგიო ასე რომ ეს მე სკოლა გამომაყოლა ეს სიტყვა ეს სიყვარული და ეს დამოკიდებულება იმიტომ რომ ძალიან მაგარი სკოლა მქონდა თქვენს დაწყვეტებული ვარო თითოეულ ხეთადას და მაგარი სკოლა გაქვთ და მასწავლებლები ყოფილი ერთმანეთს უკეთესი ალბათ ხანდახან მასწავლებელი გაგიჯავდება ხან გაბრაზდები ხან მასწავლებელი არ მოგწოს მაგრამ აი ვისლები და მიხვდები რომ ყველა მასწავლებელი როგორი კარგი და მაგარი იყო და როგორი ბევრი სიკეთეულო და თქვენთვის ელე საყვარელო მოგესალმებით, ელენე ფარფალია, თქვენი ეტალონი ქალი ან მამაკაცი? აი, კითხვა. ალბათ, მამაკაცის ეტალონი
ქალი მაინც არის დედა და ეტალონი მამაკაცი არის მამა. მშობლები. მშობლები. მოდი ეს შეიძლება ძალიან იმაში გადავედი ახლა მე. ცოტა სენტიმენტალურ ზნობებში, იმიტომ რომ мама არ ამყავს სამწუხაროდ და რა თქმა უნდა мама ყოველთვის მიყვარდა და მეყვარება და мамаჩები ყოველთვის იყო ბავშვობაში და დღესაც დარჩა კაცის ეტალონი. როგორი უნდა იყოს კაცი? мамаჩების სიტყვა ჩემთვის იყო სიტყვა, რომელსაც არ სჭირდებოდა თქვა იქ მერე განმარტებები და აწონდაწონა და ისე თავის სიტყვას პატივისცემდა და მიმაჩნდა რომ мамаჩების სიტყვა და мамаჩების საქციელი ეს იყო ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი. დედაჩები ვეთვა კალათ ვიყოს კიდე დიდხანს და დედაჩები ჩემთვის არის სიკეთის, სითბოს, სიყვარულის განსახიერება და ასეთ იქნება სულ. ასე რომ ეს ძალიან ზოგადად, ეს ყველას თუ მაინდამაინც პიროვნება გაინტერესებს ვინმე ძალიან გამიჭირდება რომ აქ გამოვყო ვინმე რომ მამაკაცი ეტალონი ან ქალბატონი ეტალონი თქვა, იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი ძალიან ღირსეული კაცი ყოფილა და ძალიან ბევრი ღირსეული ქალბატონი, ამიტომ მაპატიეთ რომ ერთი სახელ და გვარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ აუცილებლად მე თვითონ დამწყდება გული რომ მეორე არ დავასახელე. მაგრამ ალბათ ბავშვისთვის ეტალონი მშობელია დედა და მამა. მე რა თქმა უნდა მე დაგეთანხმებით. ლუკა, საყვარელი შენ შეკითხვა. ბავშვობაში თუ დადიოდით ჩატალოზე? აა ძა ცოტა ხუფრო შეგეთქვი. მოდი ეს დაწერი შეგიძლიათ ამოჭრათ. იმიტომ რომ შატალოების ორგანიზატორი ვიყავი, ასე დავდი. ასე დავდი. ამ ახლა სკოლაში ბავშვი შატალოზე ატარებდა სკოლა. ავერ იქნებოდა და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად ვსწავლობდი, ძალიან კარგად. სკოლა დაამთავრე უკროს ვეგანზე. ბავშვობა მე უბაძო სკოლა დაამთავრე ყველა საგანში ყავდა ხუთიანი. მაგრამ ყველა მასები მაიცოდა რომ თუ კი რამე სამომწები იყო ისეთი ეს იყო დათო საგანერიძე სკოლაში. სულ ვიყავი, აი ეს შატალოს ავტყდებოდი და ავიყოლებდი სულას, თუმცა ამას მე იმითი ვა ბათილები თუ ათან ვასწორებდი რომ გადავსვალოდი. ანუ გაბრაზდებოდა მასები, შენ რა აბა ერთი გამოდი დაფასთან და მე მასო ჩავარაგრაგებდი ყველაფერს. ხოდაიდან ეს დაჯექიობდა მერე და პატიობდნენ იმას რომ ხალხან ბავშვი ვიცელქებია შატალოზე და თუმცა ახლა შატალო ბოდასის არ უნდა იყოს ხანდახან საჭიროა იმიტომ რომ რაღაცა გჭირდება ადამიანს ბავშვს იმძლო შენი თავისუფლება იმძლო დამოუკიდებლობა ხანდახან გადადგა ის დაბიჯი რომელსაც გიშლიან მაგრამ არაფერს აშავებ ხა შატალო ისე არ უნდა გააკეთო რომ წახვიდე და ვინმეს რამე დაუზიანდეს რაღაცა. რა თქმა უნდა. არა, აი, ცხოვრების წესია შატალოზე. ასე რა თქმა უნდა დავდიოდი ბატონუგა. ბაბი, შენ შეკითხვა. თქვენი საყვარელი ფერი. არის ჟარმიკიცი. ეხა დავფიქრე რომელია თეთრი. შეიძლება იმიტომ რომ მიყვარს ამთარი თოვლი. აი ხა თქვენ თეთრი ქუდები გაქვთ, უკაცრავად თქვენ დუშტვასთან დუშტვას. თეთრი ძალიან ლამაზი, რატო ისე თეთრი ასოცირდება ჩემთვის სისუფთავესთან, ასოცირდება სიწმინდესთან, ასოცირდება რაღაც სიკეთესთან, ანგელოზებთან, ან თქვენი ანგელოზები რო დაფრიდავით საში. ასოცირდება სპექტაკლესთან და მე თეთრი რა არის, ხოლო თეთრზე უკვე ყველაფერი შეიძლება იმუშაო. და თეთრი, თანახე თეთრი როგორი ფერია, რომ ესე იგი ხო ალბათ არის უკვე დასავლი გაქვს თუ არა, მაგრამ სპექტრში ხო არის, ხო ძირითადი შვიდი ფერი, მათი ნაერთი რაღაცა ფერს გაძლევს, ვთქვათ, შეულო წითელი, ხვითელი რაღაც ფერს მიიღებს უჯრედში. თეთრი არის აბსოლუტურად განსხვავებული ფერი, რომელიც დაშლა გაძლევს სისარტყელას, მოდი ასე ვთქვათ, სისარტყელის ფერებს. თეთრი. არ მეფიქრე, კაი კითხვა დამისვენა. აწი მე რომ გითხავ, უცებ უპასუხებ, თქო უკვე მიფიქრე ამაზე. მარიკონა, შენ შეკითხო. შეყვარ თუ არა კარნავალი? კარნავალი? მაგრამ ის არ მონაწილეობა საკანონო ისეთი ჩარტის მონაწილეობა, თუმცა რა გითხრა რომ ბაიდამაიც გიყვარს თქო. არა, იმიტომ რომ რამოდენ ორი ბიზნესის გამო პირველი. როგორი ნიღაბი ცარ უნდა გამეკეთებინა?
კარნავალზე. ყველა მწდობდა ჩემი სიმაღლის გამო. აი ხო იყო ხა ბავშვობაში სიმაღლე ვიყავი. სკოლაშიც ჩემ ასაკთან შედარებით ვიყავი, მაგრამ კალბურს თამაშობდი თან და და ახლა უსერდი სიმაღლით ხა ბევრი. ჩვენ რომ დაგჭირდებოდა სადღაც გავიკეთებდით, ამ შეიძლება ის რომელია, ის რომელია და მე უკვე ასე ვარ. ეს რო საგანონიდო იყო ყველა მიწოდა, ასევე ჩემთვის აზრი არ ქონდა ამ ნიღაბი ჩამოსვლას. ეგერთი. მეორე, ალბათ ის, რომ კარნავალის დროს ადამიანი სახეს მალავს, შესაბამისად მალავს ემოციას, შესაბამისად მალავს იმას, რასაც ფიქრობს, ან რასაც აკეთებს. და მე ხო ექიმი ვარ. ექიმები ხო დისტანციაზე გრძნობენ ადამიანებს, ხალხებში კითხულობენ იმას, რა უხარია, რა მოსწონს, რა არ მოსწონს, რა უჭირს, რა უხის, ხო? და სახის მიმიკით, სახის გამომეტყველებით, თვალების მოძრაობით, ეს დიდი მეცნიერებაა საერთაშორისო. ადამიანმა აუცილებელია რა გითხრას, რა უნდა, რა აწუხებს. კარგი ექიმი, სანამ პაციენტი კარებიდან მაგიდასთან მოვა, დიაგნოზს უსვამს სახის გამომეტყველებით, მიყრამოღრით, თვალებით და პორტრეტს. და ასე რომ მე საერთაშორისო ძალიან გამახვილებული მაქვს და ნიღაბის ქვეშ ამაშვილ ხედავ და მე თანაბა სიტუაციაში ვარდები სხვებთან ერთად და ამიტომ რაში უპირატესობა მაქვს იმას ვერ ვიხედავ. ასე რომ მაინც მე ძალიან გიყვარს კარგი. თუმცა ძალიან კარგია რა თქმა უნდა. კარგია გასართობად სახალისო. აი ნიჩაგუნავა. გიყვართ არა სახალხო საჩუქრები. საჩუქარი ვის არ უყვარ? საჩუქარი ვის არ უყვარ? დაგიზეთ საახალწოდ ამ წელს. თორის ბაბუსგან. საჩუქარი ყველას უყვარს. დიდსაც, პატარასაც, ბიჭებსაც, გოგოებსაც. მაგრამ ერთი რამე მოხდა უკვე ჩემი ცხოვრების მეორე ეტაპზე. დი. რაღაც ასაკსო გადავწე. რომ საჩუქრის მიღება ხო გასაგებია, ყველას გიხარია ელემენტარული ყურადღება. მაგრამ საჩუქრის გაცემას კიდევ უფრო კარგი რამეა. აი დამიჯერე. საჩუქას როცა სხვას აძლევ, ეს იმხელა სიამონებას განიჭებს ადამიანს და შეიძლება უფრობეთ ვიდრე საჩუქარს შენ რო იღებ. აი ოღონდ მე ყველა ადამიანი ხო ფიქრობ რომ ბერთო მომეცი საშუალება რო თქვა ეს კონდეს ის კონდეს მომეცი გაიხელფასი მომეცი თქვა რაღაც მე ადამიანი ხვდება ერთ რამეს რომ ყველაზე მეტად თუნდაც ფინანსები რო კონდეს იმიტომ უნდა რომ სხვა სასიამოვნოს ეს ფულიო ჩაგივარდება ხელში და რო გაიქცევი და რაღაცებს უგედი დედიკოს, მამიკოს, დაიკოს, დამიკოს, მეზობელს, მეგობარს ხო? და როათ იმას რომ ძალიან მუხარია, აი ეს არის ყველაზე კაი რამ. მოდი ახლა ერთ რამას გეტყვით კიდე თუ შეიძლება. დიახ, ის პეტყურად. წერა, მოდი არ დავასახელებ სახელს და გვარს, იმიტომ რომ არ ამაქ უფლება გავიტანო გარეთ ერთი ჩემი მეგობრის. ამბავი, მაგრამ დღეს არ დაბადების დღე. დღეს. აჰა. და ფიქრობდი რომ დაბადების დღეზე დავაჩუქო თქო. თან იუბილე აქვს. და რაღაც მინდოდა მეჩუქებინა ორიგინალური და ფიქრობდი რა ეს დღეები და იმ დღეს მომივიდა ფორმალურად რაღაცა მოსატრევები მაინც რომ აბა გიწევთ დაბადების დღეზე მომწანდე თან საათზე აქ. ხო? და მე დაუწერია ქვემოთ ძალიან გთხოვთ ეს მარტო ჩემს მეკარე ყველა ყველა სტუმრს. ძალიან გთხოვთ არი ფიქროთ არანაირი საჩუქარზე, არ მომიტანოთ არანაირი საჩუქარი და თუ მაინც და მაინც გინდა ჩემს საჩუქრის გაკეთება, ეს ანგარიში არის ამ ბავშვთა სახლის და ის რაც ჩემთვის უნდა გეყიდათ, იმ თაღით ჩაურიცხეთ ამ ბავშვებს ანგარიში. აი ყველაზე მაგარი, როგორია? ეს არის ყველაზე მაგარი ის რაც მან მე მომწერა, ყველაზე მაგარი საჩუქარი გამიკეთა მეც თავისთავსაც, იმიტომ რომ ის საჩუქარი თვითონაც მიიღო და სხვასაც აჩუქა. და სასოფლო და ჩემთვისაც როგორი მარტივი გახდა, იცი რომ და კარგი. არ ვიცოდი იმის რა და მე უკვე ვიცი რომ ბავშვებს რაღაცად მივეხმარები, ესე იგი რაკაი საჩუქარი. ცხენვალე ადამიანი. აი ეს არის ყველაზე მაგარი, ასე რომ საჩუქარი. საჩუქარი რო ვიღებთ, კარგია, მაგრამ მეწონათ ბევრად უფრო სასიამოვნოა, როცა საჩუქარს სხვას აძლევ. აკეთ თანხმებით, ძვირფასი სიტყვები გატანდათ, აღფრთოვანებული ვარ. მაგდა საყრელო შენ შეკითხო. თქვენი პირველი ნაბიჯები თქვენ საქმეში? თუნდაც ბიზნესში ბატონო. აი, ბიზნეს გეტყვი. თულები ალბათ. აა, სხვადასხვაშორის ეს იყო სადღაც 80-იანი წლების მეორე ნახევარი. დიახ. როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი, თქვენ ახლა საბჭოთა კავშირი გქონია ძალიან, მაგრამ აი ეს იყო გუშინზე. რო დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი და
საბჭოთა კავშირის ფარგლ დაშლილ საბჭოთა კავშირის პირობებში საქართველოში რო გაჩნდა შესაძლებლობა პირველი კერძო კომპანიების შექმნის. ადრე არ იყო კერძო კომპანიები. ყველა იყო მარტო სახელმწიფო ორგანიზაცია და სახელმწიფო ორგანიზაციაში მუშაობდა ადამიანი. ეხლა ხო შეიძლება შენი ფირმა გააკეთო შენი ბიზნესი. შეპოსი ჩამოაყალიბა. და მაშინ სწორედ ვიყავი ექიმად მუშაობდი ონკოლოგიის ცენტრში. და მაშინ როცა ეს დაიწყო, ხო ზოგი წავიდა ახაც მიმართულებით ზოგმა ის შექმნა. და მე მაშინ ფიქრობდი, რომ დახე რომ აქ რაღაც იდეები მაქვს, უსაშველება, უნარი, რაღაც რაღაცა შექმნა და არჩა ახალგაზრდა ვიყავი საკმაოდ და შევქმნა საქართველოში პირველი აი ისო ხასუსავით, რომ მაქ ნომერი პირველი ლიცენზია მიღებული საქართველოში კერძო სამედიცინო დაწესებულების. საქართველოში პირველი სამედიცინო კლინიკარი ჩემი შექმნილი, ისევე როგორც საქართველოში პირველი საფთიაქო ქსელიარი ჩემი გაკეთებული. აი ეს როგორ შექმნა. მე უკვე სამი ახალი ექიმი ვიყავი, მედიცინაში დავიწყე ბიზნესი, მე ეს ბიზნესი განვითარდა, განვითარდა, მე სხვა მიმართულებები, მე ახალი დივერსიფიცირება ბიზნესის, მე საბანკო სექტორი და ასე შემდეგ და მე გავხდი ბიზნესმენი. აი მე დამჭირდა ეკონომიკური განათლება წელსაუბრზე. ასე რომ პირველი ნაბიჯები მე უკვე ჩემი საკუთარი საქმის ახალ ჩემი საქმე. თორე ადრე მუშაობდი სამონოპოლიში და ის იყო ჩემი საკუთარი საქმის დავიწყე სულ პირველად მედიცინაში. ეხლა ალბათ როდესღაც მაინც კიდე მიუბრუნდები სამი. და ვის მოპრები? ძალიან საჭირო საქმე დაგიწყეთ. ალბათ, მე თუცაღა მე გამოჩნდა რომ აი ჯანდაცვის სფეროში როგორც სწორია, კერძო სამედიცინო დაწესებულებები ხარისხით, კატეგორიით, კვალიფიკაციით და კონკურენციით და სხვა და თავარია და ასე შემდეგ. ამა კიდე რა? აი ნიკო, შენ შეკითხო. რას უსურვებდით ჩვენ სპიკერთა სკოლაში? კიდე ჩვენ. ო. მომეწონა ძალიან ბევრი კუთხეები და ჩამოწერდა, ჩამოწერდა იმდენი კეთილი სრულები მაქვს. პირველ რიგში მითხა გისურვოთა. პირველ რიგში მითხა გისურვოთ, რომ ბევრი ისწრებით. ბევრი ისწრებით. თქვენ ახლა უნდა დააგროვოთ ცოტა თქვენი გონება. თქვენი წინ ახლა არის აი როგორ ძალიან დიდი კომპიუტერები რო შეაერთო რა. ყველაფერი აი იბახწონებ და ტრიბავს და ბელადამერე გაგიჭირდებათ. როგორც თქვენ უკვე სამსახურში როგორც თქვენი მშობლები დადიან რა, ათასი პრობლემები გაგიჭირდებათ. მერე გაგიჭირდებათ. ეხლა უნდა მაქსიმალურად ინფორმაცია აიღოთ, ყველაფერი ჩაიყალიბოთ ტრიში რა შეიძლება. ამის ანალიზს მე მოვასწრო, თავი ინფორმაცია ენების ცოდნა სხვადასხვა არის ფიქრო რომ მაგალითად გეოგრაფია რაში დაგჭირდება, არის ისტორია რაში. ყველა დარგში უნდა გქონდეთ თუნდაც საბაზისო ცოდნა. ეს კარგია რომ აი ასე აი სპიკერთა სკოლას, იმიტომ რომ ესეც მნიშვნელოვანია საუბარი უნდა შეგდოს ინფორმაციის გადაცემა, მიწონ ერთმანეთის მეგობრობა რაც ყველა ერთმანეთს გაძლიერებდით ზა. გისურვებთ იმას რომ თქვენ რო გაიზრდებით, აი მე ეხლა საუბრობდი ხაბატონდინოსთან ერთად, რომ რამდენი წელია არსებობს ასამბლე გვირილა, ხო? რამდენი თაობა უკვე? აი, ყველაზე მთავარი იყო, რომ გვირილას პირველი თაობები დღეს ახალ თაობებს ეყვარებოდნენ და გვერდზე ერთგან ბავშვებს. აი თქვენ რო გაიზრდებით, თქვენს ადგილას ვიც მოვარ და დამზადდება, იმან გვერდზე უნდა იდგათ სულ, იდგეთ სულ და იმათ უნდა ეხმარებოდეთ. აი ეს არ დაანთავარებდა ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდე მეორეს გისურვებთ. ეს ერთი ამ ვაშკაცი ამ კი მართალია ყოველას და დაგა კომპენსირებს დავეს, მაგრამ ეს მიგი როგორც მიგი მიადორა თუ ამიტომ ანგელოზი გოგები რო შეგვიძლია ეს ყოველ ფერზე ულამაზესია, მაგრამ ბიჭებიც უნდა ყავდა დაჩაგდეს გორი ლუკა ბიჭებს ხო მე მოვა შეთან ერთად და მე ჩამწერეთ ასაში ეს დაკვალო. ელე შენი შეკითხვა ჩვენ სტუმარს. თქვენი საყვარელი კერძი. საფირმო კერძის ფუგა, რომელსაც თქვენ აკეთებთ. მე გეტყვი, კერძი ყველაზე საყვარელი, ყველა საყვარელია როცა ხშია. აი, როცა ხშია, აბა მე ძალიან რომ მოგშიდება, აი ძალიან რომ მოგშიდება და რო შესულ ხარ სახში და დაგხვედრია რაღაცა ის კერძი, რომელიც შეიძლება მაინცდამაინც არ მიყვარს, ისეთი გემრიელად შეჭამდა ის. აი ასე რომ ყველაზე საყვარელი, ყველაზე გემრიელი, ყველაზე საყვარელი კერძია ის, რომელიც შეესობო ხდება. ეგეთი. ეხლა მაშინ ვისაუბროთ, თორსა დანაყრებული ხარ? დი. აი მაშინ არჩევანზე რო არის, რას გადახედავ? ეგეც დაქტოვდე დამოკიდებულია ამიგზე, თუ ცხელა მაშინ აჯობია, თუ ცივა
თუ ბუხარტაზე ხარ, თუ ეზოში ხარ, აუზის გვერდით ხო? მაგრამ ეხა ძალიან ბევრს დავდივარ იქით-აქით საუბრობ ხო? საუბარში რომ არ თქვა მაგის დამეცეს, მაგრამ მოდი ვაღიარებ, რომ ყველაზე ძალიან ხიკალი ვარ. რა ვქრა, ამადარი ხარ, ყველაზე ძალიან მიყვარს ხიკალი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კერძები გვაქვს ქართველებს, სხვადასხვა უნდა გითხრათ, რომ შეგიძლიათ დიამაყოთ. რა თქმა უნდა. ქართველებო, ქართული სამზარეულოთი. ქართული სამზარეულო არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე თუ არა, ერთ-ერთი ყველაზე უკეთესი. ბევრ ქვეყანაში ვარ ძალიან ნამდვილი, აი ძალიან ბევრ ქვეყანაში და ბევრი ქაური აი ესეთი კერძები გამისიჯავს ანუ ამაყობები. და ძალიან გურმანი ვარ მიყვარს სადაც ეს ქაურები. დიახ. ქართველებზე მაგარი კერძები. ბენვალე ქართული სამზარეულო აბსოლუტურად გეთანხმები. ოღონდ უნდა იცოდეთ გაკეთება. იმაში სა როაკეთებ რა იმეს? აი ხა მითუმეტეს გოგონები ბრანდებით გაიძებით დიასახლესებით. არასოდეს არ გაახალტუროთ. ხო ზოგმა იცისო, ხატაბურს გააკეთებ და ახლა ყოველშაბათში. ალტურა არ დაიშვება. არა, თუ აკეთებ ყველაფერი გააკეთე გულიანად. რამეს როაკეთებ, აი ყველაფერი ჩადეში გული, სული, ხარ განწყობა და ერთი წოდეთ სადილის კეთების დროს თუ ცუდ ხასიათზე აკეთებ ჯანჯღანებ, ასეულებ. როგორც არ უნდა შესანიშნავი ინგრედიენტები გქონდეს, შესანიშნავი არ გამოვა გემრიელი. მართალია. იმიტომ რომ ხასიათი არ ჩადე შიგნით, განწყობა თუ არ ჩადე, იმას ვერ შეგვიძლია. რა ასე რომ აი გაკეთე და თემერე ერთხელ გაიზდებით, აი შარატები წაიღეთ. მე დაპატიჟეთ და მე შევამოწმოთ აბა ვიტყვი მაგარი დიასახლეს იქნება. შეიძლება მოსწრებს. წვათი ვაში გენაცო. ეხა დავახარეს ხოთ რობერტის ძვარი, ჰორის, ბატონის, ის არის სტეიკი, ასეთი შეძვარი, ესეთი. რომელი მწვადი გიყვარს? ჰორის მწვადი. ორი ძვარი ხა მე ძვარს აღმოაჩინე გიყვარს, მართალი. მე და შენ ერთხელ ვაში ვიხედავთ მას. ერთი ადგილს ამბობდნენ რაღაცა შეიძლება. თან ვიმღეროთ. თეიპი სიმღერის გარეშე არ გამოვადა, მაგაში ხა თქვენ ძალიან მაგრებიხართ ხომ ნახე ხა. მე საყვარელი ბავშვი არა ჩეულებრივი ბიჭი. აბა კიდე რა დაგჩათე? ელე, შენი საყვარელი კერძი მაინტერესებს მე. ვაი შენი. ეგალი და წადი. აი ჩო. შენ შერა გიყვარს? წვადი. მაგდა? იცა და ხინკალი. აჰა. აი ნიკო. და წადი. მარიამი? ხინკალი და წადი. წვარი. რა მაგრე? იმდება საქართველოს სახელები რა. ესე იგი აქ იდა მე მგონი რა ვიდან ვავერაფთ რო ხიგალი ზოგო წვარი საქართველოს სახელები წვარი და კაპიტანი შეგებია და ხოდა აგა მაგრები და მაშინ ახლა დაკვადიშებ სუბანას დაკვადიშებ ეთქო დიდი მადლობა გუშინ სხვადასხვა გამოდგები საღამოს დე ალბათ წეგავდი და გავემეორებდი შენ შულებს მოვკიდე ხელი ზუსტად საღამოთ ცოტა რომ გამომითავისუფლო და აბა საწავედეთ და ხიკავს დაგვიყვანო და წავედეთ ხიკავს და ერთხელ მაშინ თქვენ დაგიყვანს უყოლა აი მაგის ორგანიზება და ახლა შეგვიდეთ შენ შულებსაც გაგასწრო და ერთად დაგპატიჟოთ ბავშვებო ისე რომ დღეს მე თქვენთან ერთად ძალიან დიდი სიამონება მივიღე თქვენ დღეს იყავით შეუდარებლები არა ბოდიში ხართ შეუდარებლები და დღეს მე ბევრ რამეზე დამაფიქრეთ. ბევრი ისეთი კითხვა დამისვით, რომ ჩამაფიქრეთ სერიოზულად. ბევრ რამეში მე თვითონ ავწორ დავწორე, აბა რამდენად მართალი ვარ და სწორი ვარ, როცა ასე ვფიქრობ და თქვენგან დანახული მაინტერესებს ბევრი რამე. მოდი აბა შეიძლება ხო გვაქვს ცოტა პატარა. კი, ლუკას. აი მოდი, ჩემთან კითხები კი არა, აბა ყველა მე ხა რაც ვისაუბრეთ. ერთი წუთია ნახე რამდენიმე წელი და თქვენი აზრით, აბა რა დაგჭირთ თქვენ ხა ყველაზე მეტად აი ესეთი რა ძირითადად აი რა ჩაკჩათ ჩვენ დღემდე მოდი იცი რა გავაკეთოთ თქვენი აზრი ამ თქვენ აზრს მე ყოველ გაკვეთილზე გაწერინებთ ესების სახით სახალხო მილოცვები ლექსები რაც მომზადებული გაქვთ ჩვენი სტუმრისთვის ჩვენი ძიფასის სტუმრისთვის ბატონ დავითისთვის მაშასე კარგია ხოთ ბავშვებო დაიწყე თოლი მოსულა ქათქათა მთაბარი დაობარია მეკლევარ ვარსკვლავ ბიჭუნა ახალი წელი წადია ციდან ეშვება ფარფატით ფიფქების სხივთა ფერება მომყვება თოვლის ბაბუა ხალის სამემღერება კარი გამიღეთ მეკლევარ ახალი წლის მახარობელი მომაქვს 1000 სიმღერა მამულის საგალობელი ბრავო კარადეს
Ოჩა, ოჩა, ოჩა. მაგარი გალობელი ხარ, უსაქმე ადამიანი ხარ. ელენე სალარიძე. ძალიან კაი ლექსია. მადლობა, ქალბატონ. ელენეს წყალობა მარიკონაზე. აი, აი. დაამჩნევა ძალიან კარგი. დაგიმტკიცე რომ ელენე ქალბატონი ელენეს ლექს კითხავდი. თან როგორი დროული, საახალწლო. კი, კი, წვენვალე ადამიანი ლუკა კაჭარავა, ჩვენი სიამაყე, ანსამბლის სიამაყე და სიხარული ხა შენ, ჩემო საყვარელი. არის შე? დიახ. აბა მითხარი. ახალი წლის საღამოა, ქალი ქრის და თითქმცება. თოვლისებას რომ იხურა, ნაძის ხო არ აქტივა. არ აქტივა პატარებო მეღე მეიხსვარი მათბოს და გისურვებს რომ თქვენ გულში არასოს არ დაიზამთროს. ზამთარია მაგრამ გული აგიწებათ ყველასგანად. ხედავთ თოვლის ბაბუა მათ საჩუქრები მოგიტანათ. უღრან ტყიდან მოიჩქარის ისე ძლიერ შეუყვარდით. მე მოვედი რომ ახალი მოგიოცო წელიწადი. დიდი მადლობა. აბა ვინ ამბობს კიდელექს? მაგდა საყვარლო გთხოვით. მოვალ როცა თადაბარი თეთრნაბადში გაეხვევა. პატარების საოცნებო საახალწლო ნაძვის ხებარ. ჩამოვიყვან თოვლის პაპას მხარზე ხურჯინ გადაკიდოს. ჩამოვიტან ნამცხარს ხარდაშ ჩურჩხელას და შაქარკინოს. მალხაზებო, მანანებო, ვარსკვლავების სადარებო. მოდით ჩემთან საჩუქრები დაგირიგოთ პატარებო. სიმღერებით სამთავარი გაათბეთ და გაატარეთ. ეს ახალი წელიწადიც ბედნიერად გაატარეთ. შენ ბედნიერად გაატარე, ჩემო. კარგია, კარგი, ნახე ალექსებს ამბობს. აბა, ვინ იქნება შემდეგი? აი, ვინ იქნება? იგი მარიკონა საყვარელო. ნაძის გული ხენი თაგვისეო. Ну да гвари, თოვლის ბაბუ საჩუქრები გვაღისეო. ხო, საჩუქრები დროს. რაღაცა 21-ი მოვიდე შე. 21-ი ზღამო. ჩიგი და დორი სამიგი ქადრე და მოვიდე 21-ი. ახლა სათოვლის ბაბუ რამდენიმე სამარხია, წარმოგიდგენია. რამდენი ბავშვს უნდა მეუტანოს. ყველასთან ჩამოწერილია ხოლმე ვის რა უნდა. მარიკონასთან მივა საჩუქრები, ესე გულით რადგან ცურს, არა ბატონო. აი ხა ბარბარეს უნდა, სიმიცი ლექსი. მე ვფიქრობ, რომ ანია სათიანი ჯობია მთხოვა რო ეს მე გამომრჩა პირველი ამას უნდა ეთქვა და ეხა განსწრებში ვიარო შემოვიდა მაშინ ვიარო. კი, ანა საყვარელო, გთხო. კი, მაშინ ჩუჩხელა, შოკოლადის ფილა, მოგილოცავს ყველას ახალი წლის დილას. დილა. ოქრო გოგო ბიჭებო, დავიბერდით თქვენ. ოქრო გოგო ბიჭებო, დამიბერდით თქვენ, ჩემო ძვირფასებო და საყვარელო ხოჭა ანიკო. ასე ძლის ველერო დასწდებით ასე და ცოტა საუბარი გაგიჭირდებათ. მაგრამ მაინც სუბსკრიბალეთ თქვით მაგ ლექსებს, აი ეს იქნება დაგიბედეთ კვილატო. ასე ძლის ველერო მას ლექსებს ჩა კოკლოზიდებთ. მართალია. ციპონი ამ წინსაპარი გაიკეთა დედიკოს. დათმო, გინდა გოზინა? კი, შენ თაფლი გაქვს მე კი. მე ნიკოზი. მე ნიკოზი. დია. დათუნიაც დაფაცურდა. განაუშნოთ ზოზინებდა. გოზინაყით ვის არ უნდა ყელის ჩაკოკლოზინება. გაიშალა სუფრად ზმური. ახალი წლის დგება ღამე. მოიხინეს მეგობრებმა გოზინა სპლომად ჭამს. აა და მაგალითო. ხალხი ხალხი რა მომეწონა გეტყვი და ეხა გეტყვი ელენასი რა. დიახ ბატონო. რომ ესე იგი ელენე ახალ ტექნოლოგიებით სარგებლობ. შეიძლება მიწევებს უსრებსი. თუ შეხს პუსლებზე აქ დაწერილი, შენ დავინახე რომ ესე იგი იქ ჩაწერილი, თითი გაგრაიბას. და აქტო. და აქტიურა სენსორი. ის პარკავ და დაიდო რომ ერთხელ ვერ გაიგებს, მოდი ტელეფონი ერთად. არც ჩაწერილი. მაგრამ მაინც ის კითხვა ვერ ამოხსენი რომ არ და არ მეუბნები, ეგ შენი ბუნებრივი თმის ფერია შეგებილი და გულიანი. და რაღაც არ მეუბნები არაფრით, იმიტომ რომ ეგ ფერი უნდა დავიბახო. საახალწლო შეიძლება მეც გამოვიყენო მას. მე ბატონო და ძალიან მოგიხდებათ ეს ფერი მე თუ მკითხოთ. ჯაგარას ძუბია. ჯაგარას ძუბია, ჯაგარას. ძალიან თბილი ადამიანი ხარ. ბავშვებო, მე არა ბარბარეს თუ თხოვი. მე მინდა თხოვ ბარბარეს, უბრალოდ სიტყვიერად მოგვილოცოს ახალი დამდეგი ის შობა ახალი წელს სულმალე ახალი წელია ბავშვებო და თქვენ არ შეგეშლებათ ახალი წლის მოლოცვა თითოეულმა თქვენთაგანმა ულამაზეს ლექსებისთვის უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს.
მაგრამ მე მინდა გთხოვოთ პატივისცემით და მოძიცებით უბრალოდ აი ახალი წელი რომ მოგვილოდეთ. ბაბი, შენგან დავიწყოთ ჩემო საყვარელო. მე საქართველოს და მის მოსახლეობას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სიყვარულს და სიხარულს და მრავალ მშვიდობიან ახალ წელს ვუსურვებ. და კიდევ მინდა ჩემს ოჯახს ბედნიერება, სიყვარული, სიხარული და ჯანმრთელობა ვუსურვო. მე მინდა რომ ჩემი ოჯახი სულ ბედნიერი და ჯანმრთელი იყოს. მოგივლი, კაი გოგო, დიდი მადლობა. შენ ესეთ ლამაზი მელოცვისთვის, ეს გიერთები და ყოველივე საუკეთესოს შენ ოჯახს, სრულიად საქართველოში მცხოვრებ ყველა ოჯახს. რომ კარგო. დიდი მადლობა. მე მინდოდა რომ მომელოც ახალი წელი და ფიქრობი როგორი სიტყვები თქვამეთქი, მაგრამ ბარბარე, ისე ლამაზად მოგვიდოცა ყველას, რომ მე არაფერს არ დავა, მაგრამ გავიმეორებ ზუსტად იმ სიტყვებს, რაც შეიძლება ბარბარე თქვა, აი მაგ სიტყვებით მიულოცავ ხელ საქართველოს, ქართველ ხალხს, თქვენ ოჯახებს, ჩვენ ოჯახებს. ახალ წელს ბედნიერება, სიკეთე და ყვავი და ბარაკა არ მოკლებოდეს თქვენს ოჯახს და ჩვენ ქვეყანას. და მე თქვენს ნებართვით მარი კუნას და დანჩენ ბავშვებს ვთხოვოთ თითოეულმა თქვენთაგანვე ერთი სიტყვით, რამდენიმე თბილი სიტყვით მოულოცოთ საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი. მარი კუნა, გთხოვ. სერიოზად. მასიერო ვფიქრებია. კეთილი, ანიკო შენი მოულოცვა? 2007 წელი ყოველფერი იყო თელი საქართველოსთვის ბარათიანი. ყველაფერს წარმატებული და არც ყველაფერი რაც კარგია და საკეთსაც როგორც ესე და კაიდა შემოგევლე. დიდი მადლობა ანიკოს, მაგდა შენ რას გიშფოთ. მე მითხავ თავისუფლებას მოულოცე დამდეგი შაბა ახალი წელიწადი. ეს წელი ყოფილიყო ჯანმრთელობის, ბედნიერების, სიუხვისა და ბარაქის მომწერი წელიწადი. ჩემი ნატრა რომ ამჯერას ნრღავეს ყველა სურვილი ახდეს და ყველა სგული ბედნიერები დაიწყოს. ახდება, ახდება აუცილებლად. ის მეორე საახალწლო ჯადოსნური ლექსიც რო დააყოლო, სულ უკრო იქნება. დაუთავია ერგული მთავარი დაუთავია. თლაც საქართველო დაუთავია. მიყვარს ზამთარი, მიყვარს თოვლი, ქათქათა წმინდა. თეთრი ფიფქების ჰაერობნად მიყვარს ფარფატი. საყვარელო, დიდი მადლობა შენ მაგდა საყვარელო, არიჩველებრივი ბავშვი ხარ. დიდი მადლობა. ანა, შენც მოგვილოცე რა. მე ახალწელს მიულოცე ლანსავგელას და ყველა მაგერებს. აი, აი, თავი გვირილა. ყველა დაგავიწყდა და აი, ყველა მოულოცე გვირილას. წევრებს, კაი გოგო ხარ. მაგარი გოგო ხარ. მე ახალწელს მიულოცე ჩემ საყვარელო გვირილას, მასწავლებელს და რა თქმა უნდა, მამაჩემს და დედაჩემს დედის ყოველ ჩვენს უერთდებით სტატებს. მრავალი ბედნიერი შობა ახალი წელი ჩვენ. ჩავოლე და მალე ჩაიხუდებიან თავის ტელევიზორს. აუცილებლად, აუცილებლად. ლუკა საყვარელო. გინოცოთ ამდეგ 2017 წელს გისურვეთ ბედნიერებას და ულევ სიხარულს. წარმატებული წელი ყოფილიყოს თქვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. გაიზარდი შვილო. დიდი მადლობა ლუკას. დიდი მადლობა ყველას. მე ჩემ სამშობლოს ვუსურვებ რომ ეს ახალი წელი ყოველთვის კარგი და ბარაქიანი ყოფილიყოს. კი ბატონო, დიდი მადლობა კეთილი სრულებისთვის და ბოლოს გემრიელი ლუკმა ჩვენი ძვირფასი სტუმარი ბატონი და თქვენი მოლოცვები საქართველოს რას გვისურვებით ჩვენ? აბსოლუტურად არ დამიტოვეს საფრთხეები. ყველა სიტყვა აბომაცანდეს ვერ. ყველაფერი თქვენს. რაღაც მდგომარეობაში ჩამოვიდეთ, ბოლოსო დამიტოვეთ აბათმერე. აღა უნდა თქვა. მე უერთდები აი ამ ბავშვების დილოცვებს, ამ ბავშვების განწყობას, ამათი თვალით დანახულ მომავალს, ამათი თვალით დანახულ სითბოს, ამათი თვალით დანახულ სიყვარულს და თქვენ როცა იქნებით ბედნიერი, თქვენ როცა იძნობთ თქვენ თავს შვიდად, წყნარად, ბედნიერად თქვენს ქვეყანაში და სამშობლოში, მაშინ ვიქნებით ჩვენ ძალიან კარგად სულგადანი, თქვენი უფროსები, უფროსი თაობა, машин азри აქვს და ماشي შეგვიძლია ვთქვათ რომ ესე იგი გუცხოვრია სწორად და რაღაცა გიკეთებია როცა თქვენი თაობა იქნება ბედნიერები და თქვენ გეკნებათ იმისი საშუალებას განწყობა სრულული წყალისით რომ იმღეროთ, იცეკოთ, ითამაშოთ, ისწავლოთ, გააძლიერდეთ, გაიზარდოთ და თქვენ მშობლებს ის დიდი სიხარული მოუტანოთ რომელიც ახალოსად დარწმუნებული ვარ ყოველდღე ანიჭებთ თქვენი კაი სწავლით, თქვენი კარგი საქმიანობით და თქვენი ასეთ ლამაზ თვალებს. ყველა ძალიან დიდი მადლობა. მე პატარა საჩუქარი მოუტანი ბავშვებს, კაფეტები საახალწლო და ძალიან გთხოვთ ბედნიერებას. პატარა რა დიდი საჩუქარი იყო, მე შევასრულებდი. აუცილებლად ჩემს პატარებს უღრმეს მადლობა. მე აი ეს სიტყვით დაწყებული ჩავლილი ეს წელი
მე ამ წელსაც დავლობ სავ, იმიტომ რომ ამ წელმა ბევრი სიკეთება უტანა ჩვენ ქვეყანა, ჩვენს ოჯახის თავალი ის, რომ ქვეყანაში კარგად ახარ და აქახარ და ასეთ ლამაზები ხარ, ხო? და მოდი, ყველა პრობლემა ამ წელს გავატანო და მამამაცოს ძალიან ბევრი დიდი საქმე ვაკეთე. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო. მადლობა თქვენ. ძალიან ბევრ ეთერში ვყოფილვარ, ძალიან ბევრ სტუდიაში ვყოფილვარ, მაგრამ ასეთ სიამოვნება არც ადამიანია, იმიტომ რომ ეხა მივიდა სულ ხარაო, ხუბია, კამათი რაღაც ძოლა, არას აღებია. როცა დამიძახებ თქვენთან ერთად ვიქნები სახელმწიფოში. სამწადეში. ლუკა. სახელმწიფოში სადაც გაიხარ. ხოლმე მეკრება სადაც ერთად ნახავს დამირეგეთ როგორ თქვენი უფროსი მეგობარი. ან თმას დაგიტოვით, დაწვით და გაწვით. უჯით ვარა მაგ მაგარია ვარა, რაც ამა. დიდი მადლობა. მე მინდა თქვენის ნებართვით მიულოც სრულიად საქართველოს ახალი წელი უპირველეს რიგში ადამიანს, რომელიც ჩვენთვის ძალიან ძვირფასია, ქალბატონ ერნა წიფურიას, დიდი სიყვარული და პატივისცემით მიულოცავ დამდეგშობა ახალ წელს, ის გახლავთ ანსამბლის დამფუძნებელი, სულისჩამდგმელი, ხელმძღვანელი, ღირსების ორდენის კავალერი ჩვენთვის. ძალიან ძვირფასია ადამიანი. მინდა მიულოცო ჩვენ ძვირფას ოჯახს დამდეგშობა ახალი წელი. ჩემთვის საყვარელ ადამიანებს ყველას ვულოცავ დამდეგშობა ახალ წელს. მეც მივესალმები ჩემი ძაღლის წელს და ჩემ შვილებს. ჩვენც გიერდებ დიდი პატივისცემით. თითოეული აქ მყოფი პატარის ოჯახს, მშობლებს, ბებიებს, ბაბუებს, ყველაზე ტკბილი ხალხი დედამიწაზე, ასე ვიტყოდი ბებიებსა და ბაბუებზე, ძალიან საყვარელი ადამიანები, სრულიად საქართველოს ყველა ადამიანს მშვიდობა, სიყვარული, სიკეთე, ხვავი, ბარაქა და ტკბილად დამიბერდით ჩემო ძვირფასებო. ტკბილად და კარგად. უმრავლესი მადლობა. იყავით და უმრავლესი მადლობა. ეს გახლდათ გადაცემა თოქშოუ ნიკოს ამბები. შემდეგ ხუთშაბათამდე დიდი პატივისცემით და სიყვარულით მეკე მშვიდობით თქვენ ნიკო ჩხოლაძე. ნიკოს ამბებში მაგარი ამბები გავიგეთ ახლა სულ. სერიოზულად. აბა, სულალას მოგეს ამბები და ყველა ძალიან დიდი მადლობა. დაახლოებით. ჩემო ნინო მინდა მოვიწვიო სცენაზე. ყველასათვის საყვარელი მომღერალი, ანსამ თბილისის და ტრიო თბილისის დამაარსებელი ბატონი ზაზა მამალაძე. და თქვენი აპლოდისმენტები მას. უფრო მაგარი აპლოდისმენტით მივესალმოთ. და იგი ბარბარე ჯინჯარაძესთან ერთად შეასრულებს სიმღერას თბილისის დილა. გთხოვთ. მოგესალმებით. უამრავ კონცერტზე მაგ მონაწილეობა მიღებული, მაგრამ მსგავსი კონცერტზე მე ჯერ პირველად ვარ, იმიტომ ამდენი ბავში, ამდენი სითბო, ამდენი სეკეთე პირველად ნახე ერთად. დღეს როცა მთელი გარესამყარო გვერძვის, ხო, აი ამ ბავშვების შეხედვარე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ გადაჯიშება არ გვიწერია. ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა ყველას. ზაზა მამალაძე, ბარბარა ჯიჭარაძე. ხო. ჩემი ქვეყნის ეცას ტრედისფერი ედება, მაშინ დილა ჩემს თბილისში სიმღერებით ენდება. თბილისი ხომ სიმღერა აგაძევს და გადაგწვავს, უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამს. მყარი ლექს ჩურჩოლებს ჭადარი, მე სიკივით მღერის კარი სიმღერებით დამწვარი. თბილისი ხომ სიმღერა აგაძევს და გადაგწვავს, უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამს. სათფოს მოვალ მოგეფერები. თბილისი ხომ სიმღერა აგაძევს და გადაგწვავს, უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამს. თბილისი ხომ
Саза Мамаладзе, Варбара Чичарадзе. Упро, Магария, аплодисменты.